let you down. რადგან ძალიან ბევრმა ბავშვებმა თქვენ სხვებმა არის ძალიან ინტიმე დაავადების შესახებ, რაც არის ნარკომანია. ერთად უკეთესი მომავლისაკენ იყო ასეთი კონკურსი, სადაც მე წარვადგინე და ჩვენმა სამუშაო ჯგუფმა წარვადგინე ასეთი პროექტი უარი ნარკოტიკს, რომელიც რა თქმა უნდა ისახავს ანტინარკომანიის თემის პროპაგანდას და ასე ვთქვათ ახალგაზრდების ინფორმირებას თუ რამძიმე შედეგები შეიძლება მოყვეს ნარკოტიკის მოხმარებას და რა დაავადებებს იწვევს. ამ პროექტმა გაიმარჯვა და ჩვენ დღევანდელ დღეს უკვე აი ჩვენ სამუშაო ჯგუფთან ერთად ვიწყებთ ამ პროექტის განხორციელებას თქვენ სკოლაში. სიცოცხლეს ძალიან ადრეულ ასაკში დაასრულებენ. ჩვენი დღევანდელი დისკუსია ამ თემას ეძღვნება და ჩემი პირველი შეკითხვა ასეთი იქნება. აი რა არის ნარკომანია, როგორ გესმით? რა არის ნარკომანია? ჯერ ეს განმარტოთ, აი ამაზე ვისაუბროთ და შემდეგ გადავიდეთ საკამათო საკითხებზე. აბა მომესმედი. ნარკომანია მომესმედია. რადგან ის არის ხსნის გზა, სიცოცხლის ნიშანწარი. ბიჭი და მისი ცხოვრება კი შედარებით მუქფერებში გამოსახეთ. ჩვენი ძირითადი ჩანაფიქრი ამ ნახატში არის ის, რომ გვინდა გითხრათ, ის ნარკომანია, ერთია სიცოცხლე და თავისუფლება. ლავის სკოლის მოსწავლე, ჩვენ სკოლაში ჩავატარეთ ასეთი პროექტი, უარი ნარკოტიკს. და ეს გაიგო თუ არა ამ სოფლის მოსახლეობამ და რა ზრდებით ამ პროექტზე.
მიღეშალნები ამ პროექტს. მე ძალიან სასიამოვნო პროექტია და ახალგაზრდებმა უნდა შეიგნონ, რომ იმ ნარკოტიკს ერიდნენ, რომ თავიანთ ჯანმრთელობა და მომავალი თავიანთი ცხოვრება გაიუმჯობეს ნარკოტიკის გარეშე. Never knew that everything was falling through, that everyone I knew was waiting on a cue. Turning round when all I needed was the truth. შეგვაქვს ინფორმაციები, ლექსები, მოთხრობები, ესე იგი ნარკოტიკების მოხმარების ქართულებები, ინტერვიუები და ნახატები. Субтитры сделал DimaTorzok.